მოგესალმებით ყველას მეტყესთან, მოგიდგენთ ვლოგს იგუშასთან ერთად. მოგესალმებით ბიჭები, hello, hello. და მეგობრებო, როგორც ისეთ მე დაირეკლი ვარ წამოსულები დასასვენებლად სამი დღით. რა თქმა უნდა. და ეხლა ვიმყოფებით ჩვენ გრანადაში, მეგობრებო. და დღეს უნდა დაგათვალიერებინოთ და ჩვენც დავათვალიეროთ პირველად ვართ სასახლე, ზუსტად არ ვიცი, მაგრამ მე მგონი 18 საუკუნეში აშენებული. ასე რომ ნენელა შევალთ, განახევთ ყველაფერს. შევალთ ბიჭები და გაჩვენებთ ყველა საუკუნეში. და იმენა ნახოთ ერთი როგორი, არა ყოფილი ვარ არც მე. და იმენა ერთად დავათვალიერე. და სასტავე გიორგი არს იბრუნებს, ვინც არ იცი და ვინც იცით, კაროჩე. მოგწერეს და მეგობრებო, ხო? ეს ვლოგი, ეს ვლოგი თუ დაიდო ჩემ ძველ არხს, რომელიც გამიტეხეს, ესე იგი დამიბრუნდა არხი. და თუ ახალ არხზე დაიდო, ესე იგი ჯერჯერობით პროცესია დაბრუნების, ასე რომ ანიგით იქნება ანი. ხო და მეგობრებო, ეხლა მინდა რომ ჯერ გარედან დაგათვალიერებინოთ როგორია და მერე უკვე შევარჩიგნით, მაგრამ შესვლა ფასიანია, რა თქმა უნდა. ვინც ვისაც გინდათ, ვინც ესპანეთში ხართ, ქართველები, ხო, 14 ევრო ღირს შესვლა, მეგობრებო, და ნახოთ ერთი ღირს ნამდვილად 14 ევრო, რო გადაიხადა დაათვალიერო იქაო. ასე რომ მეგობრებო, ხა ჩვენ წავედით და სადაც კარგი ხედი იქნება, იქიდან განახებთ გარედან როგორია და მერე უკვე შეგვით შევართ, მეგობრებო. დაგერუნდებით ახლა? ძალიან მაგარია ფოთაშორის. ნახოთ, ნახოთ, ნახოთ. და აი ასე გამოიყურება, მეგობრებო, გარედან. აი იქ ზემოთ არის შესასვლელი, იქ მერე განახებთ და აი აქ დაბლა არის რესტორანი, აქედან აწყობენ კიდე მაგალითად ექსკურსია მძღოლს დაიქირავებ და გათვალიერებინებს უკეთესად ყველაფერს, აგიხსნის ისტორიას და ასე და ასე შემდეგ, მეგობრებო. ხო და ხა ჩვენ როგორც ესე გავლითავართ? ხო, ტაქსების დვიჟენია აქეთ რამე რომე. თუმცა ხა ჩვენ როგორც გავლითავართ, მე დაიკუშა შევარდი მე ჩვენ პონჩი. ჩვენ პონჩი დავათვალიერებთ რა ეხლა. ექსკურსია მძღოლი დავიქერაოთ და რაღაცა დვიჟენიები ცოტა ისეთი მონტია, დიდი ხანი უნდა მაგას და. შეხედე სანსაც. აი ეს ისინი ძალიან ბევრი ტურისტები არიან, აი ძალიან ძალიან ბევრი და უმეტესი ჩინელები არიან, მეგობრებო. და ეს არის აშენებული მარაკოელებმა, ანუ მარაკოელებმა ააშენეს, მეგობრებო. ეს 12 თუ 13 საუკუნეში ზუსტად არ ვიცი. ვისაც დაგაინტერესდება, ხო, თათრებმა რა, და ვისაც დაგაინტერესდებათ რამე დიჟენია, ინტერნეტში მოძებნით და ნახავთ ეგრევე ყველაფერს გაიგებთ რა, რა როგორ და რა ნაირად, რა საძმო. ერთი სიტუთა ეგეთი ამბავია რა, ძალიან მაგარია. ავტობუსი, ავტობუსით მოვედით, მე დაიკუშა მანქანა. რაღაც იქით შორს დავაყენეთ პარკინგზე. ერთი სიტყვით, ძალიან სილამაზეა. რა სიტყვი ძვარ? აუ, ვიცი, მაუ ძალიან მაგარია და მე პირადად რაც უფრო კარგს გააკეთებენ და რაც უფრო ბევრს ციხეს ააშენებენ და რაც უფრო ბევრი ტურისტი შემოვა, უკეთესი იქნება. აი, გე. შენი რა პოლიტიკა შენ მიიღო ნაცი შევა. ჩიპეს ფული ექნება. ირაკლი, კენჭი ღარ ირაკლი. ჩიპეს ფული ექნება. აი, გე, ვიცი, შემოატრიალო კამერა. სავსეულის. მეგობრებო, ეხლა იმენა დავდივარ შუა ტრასაზე. შეხედეთ. იორგი, არაფერ არ დაგატყდეს გაიგე. ოიც ეს სულ. ხო უნდა გეტყობოდეს რომენა. აი ეს. ახსენე შემოვეთ. ვიღაცა დამინახავს ეგრევე და მაჯარი მის ვეთქვი. რასაკეთე, ბიჭო? ახსენე მოიქით. იორგი, განახორც აი. ძალიან მაგარია რა ჯიგრები. ესე გამოიყურება გარედან რა. პარკი აქვს ძალიან, ანუ პარკები აქვს რა, ქვემოთაც პარკია, ზემოთაც პარკია. საიდანაც ვიდეო დავიწყე, პარკიდან დავიწყე, იმიტომ რომ ზეი ოცან და არ მინდოდა რომ კამერაში ფიქრობ გამოჩენილიყო. რა არის? მინდა ბუჩი, ბუჩი გაჩქო. ირაკლი, შემოდი, ბიჭო, არაფერი დაგეჯახო. ბუჩი რო არის ე? 300 პარცენტ, სპარტანცელებს ესე ესო გაუჩი. 300 პარცენტ. ესე ესო გაუჩი. ირაკლი. აა, ეხლა არის ისე. ზარმოიდგენს რაღაცას. ხო რა? შოპას. მე რა ბუჩი შეეხებია ეს? ოჰო, გე ბუჩქავე გიორგი. გე ბუჩქავე. კალი გიყურე. ანუ ვიღარია. ბუჩი შეხეს შეყვა. ნახე აი მეგობრებო. აი. ძალიან მაგარი პონტია. ცაიკე ისე. ირაკლი. შენ მაგას არ მიხვდა. ვიდეოს არ ნახავ. აი საერთოდ მეგობრებო, ჩემი აშენებული, აგური შეომაკა და ვეღარ გავაგზრის ეს და. ხო რა. ამაზე იცახ საგური შეომაკა და ვეღარ გავაგზრდა. ანუ ბი. ირაკლი, შემოთორ, დაგეჯახება რაღაც ახლა მანდ. ხო და მეგობრებო, ყველას მინდა დიდი მადლობა გადაგიხადოთ იმენა გვერდში დგომისთვის, თქვენი კარგი და პოზიტიური კომენტარებისთვის. არხი რო გამიტეხეს ძალიან ბერმა რო გიუშაბა, ყველაფერი კარგად იქნება ძმაო, არ ინერვიულო ჯიგრულად რამე და ყველას, ყველას ვინც გვერდში დამიდექით მინდა მე ეს გაჩქო. სათხარ. აჰა.
ეს უნდა გაიგო. მეგობრებო, ირაკლი ფოთოლი მაჩუკა გამხმარი. ვეშ ჩაიდეგე, მაგრამ ვიცი, ჯიმი ჩაიდე. ნახეთ საძმო. აკ პატარა. კრანი, წყარო. კრანი წყარო ანგარა. დაუჩი ხე, ციხეში ვინც არის მეგობრო, ისინი ხაი ფსავენ, გამოდი საკიწმინდა. საღო ლერო, საღო, საღო, ბაზარი არა. აგა ნუ. საღო, საღო. ხოდა მეგობრებო, ვინც იმენა, ყველა გვერდში დამიდექით. უღრმესი მადლობა ყველას, ყველას აბსოლუტურად. მანუგეშეთ, ნუგეშინიაო ძმაო, ყველაფერი კარგად იქნება, აქეთ იგით. სიმართლე რომ გითხრათ, ოხ, ხელი მოაფარე. სიმართლე რომ გითხრათ, მაგარი დაგრუზული ვარ და ვიყავი, უფრო მაგრას ვიყავი დაგრუზული. ხოდა არხი რომ გამიტეხეს ახლა თქვენც იცით რომ მთელი 5 წლის ამბავია. მადა ხედა ჰა? ო მაგარი. სექსუალურად გამოვიდა. აზარი არა. და იუთუბერებსაც, ვინც გვერდში დამიდექით ყველას, ჩელოს, ჰულიტოს, ირაკლის, ირაკლი გეიმერს, თემურ გვარაძეს, G2G, ლევანი, ყველას ყველას დიდი მადლობა, იმენა ყველაფერი გააკეთე სამხარხმა, რომ იო არ ინერვიულო, ყველაფერი კარგად იქნება, ღამეები ვისხედით მეგობრებო, წერდით YouTube-ს და თელი ამბები კი. და რა ვიცი რა, ძალიან დიდი მადლობა ყველას. ყულა კი არ არის ნათქავი მეგობრებო. ადამიანი იცნობა გაჭირვებაში და მეგობარი. თორე დარხინებაში ყველა ჯიგრები ვართ, ყველა ძმაკაცები ვართ. თავარია გაჭირვებაში ვინ გიდგა გვერდში. ასე რომ გენაცვალეთ თქვენ, მიყვარხართ, ძალიან ჯიგრები ხართ, ხუთივე. გაიხარხეთ ბიჭები, გაიხარხეთ. და კიდე თურმე დამავიწყდა ბოდიშს გიხდით, ვინც მომწერეთ. დიდი მადლობა ყველას. თქვენ სასტავი რამდენმე კაცმა მოიწონა. და რა თქმა უნდა, თქვენც მეგობრებო, ჩემო მაყურებლებო, იმენა გვერდში მედექით. აი ეს ნახეთ მეგობრებო, აქ ბოლოს ჩამოვედით უკვე. აქვე ტრასა იწყება, იწყება რა. მოდი წავიდეთ, ხა წავიდეთ ზემოთ და მე რა უკვე შევარჩი გინდა განახეთ. ასე რომ ყველას, ყველას, ყველას დიდი მადლობა აბსოლუტურად უყველას და რა ვიცი. მართლა ძალიან სასიამოვნოა, როდესაც იმენა მაგარი დაგრუზული ხარ, ვიცი რომ თელი შენი 5 წლის ნამუშევარი. და კომენტი გვერდში გიდგა და ასევე იუთუბერები ვინ ჩამოთვალე ძმა შენი 5 წლის ნამუშევარი რო ესე უცებად ქრება მაგრად ტეხავს აი ძალიან მაგრად ტეხავს მაგრამ აი ესეთი ხალხი რო გვერდში გეყოლება გაგამხნევებენ ძმაო ყველაფერს და დაგიბრუნებენ არხს კი იუთუბმა მომწერა რო ანუ დაბრუნდებაო არ ინერვიულო ყველაფერი უბრალოდ დროის ფაქტორია და როგორც გითხარით ამ ვიდეოს თუ ხედავთ ჩემ თავარ არხზე ესე იგი დამიბრუნებს თუ არ თუ ხედავთ ახალ არხზე ესე იგი პროცესია კომენტარებში გასპამეთ ბიჭები გულები, ბევრი გულები. ბოდიშით მეგობრებო, მოჭრისთვის დამირეკეს. ხო და მეგობრებო, დალაიქეთ აუცილებლად, ნახოთ ერთი რამდენი ლაიქზე ავართ. რა თქმა უნდა, რა. როგორც ყოველთვის კიდევ ერთხელ მაგზნობინოთ თქვენი სიყვარული მეგობრებო. უღრმესი მადლობა ყველას და მე შევალთ ახლა შიგნით ბიჭები, რა თქმა უნდა და მე როგორი იქნება გადავიდეთ. და ასე შიგნით გავავრცელებთ. და მეგობრებო, აქედან შეგვიძლია შევიდეთ სრულიად უფასოდ და ნახოთ ერთი აპონტია თემა შეხედეთ საძმო ხო ეს არი აქ უნდა შევიდეთ ჩვენ აქ რო შეხვიდა ბაქ ფული მაგა დაიხადა უფრო შეგინდანი უნდა დაათვალიერო რა ხო და აქ პროსტა რა არის ეს რა თემაა ვაფშე ნახეთ საძმო როგორია იმენა რა იმენა ბიჭები თუ კი შეგიძლიათ აუცილებლად იმენა ყველანაირად ეცადეთ რომ რა შეიძლება ბევრი იმოგზაუროთ და რა შეიძლება ბევრი რაღაცები ნახოთ მეგობრებო იმენა ძალიან ბევრი რაღაც მაგარი რაღაც სანახაობებია და შეგიძლიათ იმენა რომ მაგრად გაგისტორდეთ. აბა დავლა. აა ქუმთ რა ხდება ეს? აა ეს მაგრად ანუ ესე ჩავდივართ უბრალოდ. გარედან აფარი ბიო. აზარი არა, ნახეთ საძმო. ნახე რა ლამაზია პროსტა. აი ეს ის გარედან ხო განახეთ, ეს უკვე შიგნით ამხარია. ხედა საძმო? ცუკი შეგინიდან რა ესეთ პოჩი. ნახეთ რა ლამაზია, ბიჭო, შეხედეთ. აკ. ძალიან მაგარი ლამაზია. კალმახები არ არის ახო? ვაი, ძალიან იქნება კალმახები. გადავა მთანგეს ეგრე. იმენა ძალიან მაგარი ლამაზეს. ძმაო რა. აი მარტივი რა იქნება წარმოვიდგინე. ძალიან მაგარი. ჟან, ნა. აქ რო უფრო მეტი ხეები იყო სიკუში. არა უფრო მაგარი იქნებოდა რა, ბევრად უფრო ლამაზი იქნებოდა. მოკლედ და კონკრეტულად რო თქვა მეგობრებო, ძალიან ძალიან ლამაზია აქაობა მეგობრებო. აქ ნახეთ. აბა, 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 ნახეთ, საძმო. ჰა?
აგარია. ხოდა ახლა წავიდეთ კიდე ჩავყვებით ქვემოთ. და ნახოთ ერთი. და ეს ველიკო, აი წერა აქ რაღაც შესასვლელია. ნახეთ. ეს ტირიფია მეგობრებო. ხო, ეს ტირიფია, ვინც არიცით? ხო. ია კი. აქ რა არის? რაღაც შეს. ეს კოშკი არის. ოპა, ოპა, ნახე, შიგნით შედის. მოუნი, სტაკ ჩადის უკვე ვაფენილის დვიჟენი. ხო, კი. აი, შე, ია კი. ვაფენილის ნუ ვაფენია. ძალიანელა ირაკ. ნახე გადაგიბრუნდება. აი, მეგობრებო, ახ. ნახე, ნახე, ნახე გარითო მაირაკლი. მეგობრებო, ქვაფერის მეუყვები ნელა, ფეხი გადაგიბრუნდებაო. ნელაო? ო, აბა. აი, აქ ცოტა მოსეთ. ვიან გოგოს გამოსწრებდი ნელა. ირაკლი. და მეგობრებო, ხა ჩვენც ჩაგირთვებით ცოტა, თავი არ მოგანატროთ ძალიან. ესე იგი, ნახეთ მეგობრებო რა. ჩვენი ყოფებით მეგობრებო. სალამადრას ლაბორატორიაში. აქ ჩატარდა. აჩა, აჩა, მრავალი ექსპერიმენტი ჩატარდა ამ ლაბორატორიაში. მრავალი რამდენი? კაცრავად? ძალიან დიდი. ძალიან დიდი პატრიციონი. ეგ არის. საზე მოიმენა. თქვენ კომენტარებს შევლოდები რა და იმენა. აქ მეგობრებო აქცია რომ იმართებოდა ლაბორატორიაში, ანუ სალამანდრამ ისეთი რაღაც გამოუშვა. რო შეხედი აქ. რა გამოუშვა? ბარიკადები აქ აღმართული. შეხედი აქ დააკვირდ გიურკინისები. აი, აქ აქცია, აქცია იმართებოდა მეგობრებო. ეს ნუბია მეებზე იძახის. აქ აქცია იმართებოდა. და მოკლედ ჩავახშეთ რა. ნახე მეგობრებო, უხოთ ახლა ჩავედით სუ დაბლა. სუ ბოლოში ვართ უკვე. მეგობრებო, ერთი სიტყვი ძალიან მაგარია რა. და მეგობრებო, აქ დაბლა უკვე სახლები იწება. ანუ აღარაფერი აღარ არის საინტერესო. ეხლა კი მეგობრებო, შევალთ შიგნით და დანარჩენი შიგნიდან გავაგრძელოთ. დროებით. მეგობრებო, ახლა შევდივართ. განახევთ იმენა აი აქ ესე. შესასვლელი ხო? აი აქ არის შესასვლელი, აი აქ. და აი აქ უნდა ვიყიდოთ ბილეთები შესვლის რა. ასე რომ მეგობრებო, ახლა დავით რო ბილეთებს შევაც და შევადგენთ დაგათვალიერებით. ჩაგერთვებით უკვე იქით, საძმა. შემოვედით. ნახეთ, ამაგარი. ბიჭა, ნახეთ შიგნიდან. ესე იგი მეგობრებო, არის ორნაირი ბილეთი. აი ბილეთები, ნახე იქა ბილეთები. ეს არის ბილეთები. ეს კიდე მაპა. ანუ რუკა. და შეგვიძლია ვიყიდოთ ორნაირი ბილეთი, ანუ ერთი არის 3 საათი უნდა რომ ყველაფერი დაათვალიერო აბსოლუტურად და მეორე არის 7 ევრო ღირს, რომელიც 2 საათის განმავლობაში იქნება და დაათვალიერებ მარტო, ანუ 14 ევროიან ბილეთში შედის მთლიანად სულ, აი ეს, ამის დაათვალიერება შეგიძლია და 7 ევროში შედის. მხოლოდ აი ამას ვერ დაათვალიერებ, დანარჩენ სულ შეგიძლია 7 ევროში. ასე რა მეგობრებო, ნახოთ ახლა, ნახოთ ერთი შეგინით რა ხდება, რა არის ესეთი სამახაობა. თქვენ შემთან ერთად დაათვალიერეთ და თქვენ კომენტარებს შევლოდებით. აი აქ ნახეთ დაბლა. წეღარა გითხარით ვიდეოში. ახლა გადავდივართ აი ამ ხიძზე. აი აქიდან დავიწყე წეღარ ვიდეო. და შემოდივართ უკვე აი აქ. შეგნით. ლა ლა ნახრავ ხი. ეს არის. ხდება ხალ კარები. ნახეთ შეგდოთ ულამაზესია მეგობრებო. ძალიან გავიკეთე ცათვალები. ხალხი როგორ იმიყურებს ახლა ეს რა დოკუმენტო ფიქსი როს თუ არის. ირაკლი. როგორ მოგწონს ე? ჰა? ეხა თუ მზე გაწუხეთ დიდი ბოდიშით, მაგრამ სხვანაირად არ გამოვა. ნახეთ. ფო არ ახატავ. მაგარი. აუ ნახე. ნახეთ, ნახეთ, ნახეთ. შეხედეთ. აუ ჩინელებით არის ამსია ქალბო მეგობრებო. ნახეთ. ძალიან მაგარი. უბრალოდ ახლა ესე დან სირბილით დავდივარ და მინდა რომ ყველაფერი უცად განახოთ, იმიტომ რომ დრო აღარ აქვს 6 საათზე იკეტებიან. არა უშარა, ასე ჩავეტევით, ჩავეტევით და განახეთ რა. ხო ეგრე აი გუშ. აი იქთან ახე, იქთან რაღაც კოშკია. მივედეთ ნახოთ, საძმო. ოპა, ოპა, ნახე. ამაგარი პარკი ნახე. აი იქ ნახე. ამაგარი კი ბიჭო. ახე. ამას შეხედეთ. უარღადაო ბიჭო. ნახეთ. ეხმა დაბლა ხმა დაბლა ლაპარაკობ, ანუ ისეთი პონტია რომ ყველი დაღრიალი აქ ისეთი პონტი არ შეიძლება. ხო ხდებით რა თქვენ ხო გესმით ჩემი. იქოში. ეს ძალიან მაგარია ძმაო, რა ვიცი აი. შეხედეთ. ვერ გამოხატავ ემოციებს რა.
ძალიან მაგარი სილამაზია. ქართველებო, ვინც ცხოვრობთ ესპანეთში, აუცილებლად ყველას გირჩევთ რომ მოხვიდეთ. ცოტა ისე რომ ბევრი დრო გქონდეთ და ვაფშე დაათვარიელოთ თავიდან ბოლომდე. იმენა იმ მართლა მაგარია და მართლა ღირს ის, რასაც იხდით შემოსვლაში. ახ და შეგვიძლია ჩესვი. შევიდეთ კაცო, ახლა ვინ მეყურებს? Nice, nice. პარკის პონტი. ანუ ახლა გათვალიერებლით ამის დრო არ მაქვს, მინდა რომ უფრო მნიშვნელოვანი რაღაცები განახოთ. სალამ, დრო გვაქვს და არ დაიკეტა. გამოვიდით მეგობრებო, ბუჩქები და დაკ ნახეთ. ძალიან, ძალიან მაგარი. და ულამაზესია საძმოა. ხო გეუბნებთ აი დრო რო გქონდეს უფრო კაი პონტი იქნებოდა, მაგრამ არ მოგს დრო. და დაგიბრუნდით მეგობრებო, რომ თავი არ მოგენატროთ და ნახეთ სად შემოვედით აქ. ულამაზესი. ყველა გადახდილი ცენტი ღირსი. ყველა თეთრი ღირსი. მენა საძმო. იმენა გადახდილი აქ რო შემოვედით და დავათვალიეროთ, შეხედეთ. ულამაზია, просто შეხედეთ. მოიცა კამერას მოვატრიალებ. შეხედეთ. ლა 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 პროსტა იქ არ შეგვიძლია შენსულა თორე ო მაი გად ანუ შეგვიძლია შევიდეთ წესით ახლა აკაც არ შეგვიძლია რომ შემოსულიყავით მაგრამ შემოვედი მაგრამ იქ ვეღარ შევალ იმიტომ რომ იქ უკვე მომთხოვენ იმას ბილეთებს მომთხოვენ რომ აბა მანახეო რა გაქვს გადახდილი და მე არ მაქვს გადახდილი მეგობრებო არ მაქვს უფლება რომ შევიდე და შეგნით იმენამი. ეს სიტყვა საძმო, ეხლა იცი რას ვიზაო? ვეცდები იმენა რომ ნახეთ. იმენას უნდა გათვალიერებინოთ თავიდან მოვიდეთ. ვეცდები მეგობრებო, იქნებ შევიდე რამინაირად და თუ შევედი იმენა განახეთ. თუ გამომაგდეს ვერ განახეთ ასე რომ დაგიბრუნდებით ახლა, რომ ნახოთ თუ შევარ. შემოვედით ჩემი ხორხა და შემოვედით ახეთ შეგინდა როგორია. საცმო. ეხლა რა უნდა მინახოს აქტორი? იმაკა ჩავები. აი, ახეთ ახეთ შევიჭოთ თოთი. ახეთ შევიჭოთ, ახ მადა ბლავ ლაპარაკო მეგობრებო, იმდა რა. მინა, კრედიტი. ისინი კარებებიც არის იქით, მაგრამ ისინი უკვე, სულ უკვე სერიოზული რისკი არ ვიქ შევიდე. აი, შენ და ხრები. ჩემ რა მინა და განახოთ აქეთ. იმედი არა მეჭუ. დავთ. ხას იმას რომ გითხრა ცოტა ისეთ პონტში ვარ. 9 თვალი მოხარ არ მიყურეს. რა შეგინდა მინენა? აი ეგეთი პონტია რა. მაგრამ ვერ შევარდ კიდე ისინი ბევრ რაღაცებია. ვერ შევარდ ვერანაირად. აი ეგეთი პონტია საძმო რა. ნახეთ. მაგარია. მართლა ძალიან მაგარია აქ ვინმე. აკაც განახოთ ეს. და ჩამოვედით ქვემოთ, ნახეთ. აი ესპანელ პოლიციელებს განახეთ. ნახეთ. როგორ მოხდეთ? იმენა ძალიან, ძალიან. ახლა გაგაცნობთ ესპანელ პოლიციელები, ნახეთ. ახლა თან მითხას, აი. მოიჭა ლეგრამა და ცალსა. ნახეთ. ნახეთ. ახ რა მაგარია საძმო. აა, ნაის. ხო მაინც გადავ. იმენა ნაგლი ვარ. მაგარი ნაგლი ვარ. აა, ეს ნა ექსკურსიან ძღოლი. ხატო ისო ბურღოსი ბავშვი. ძაა გაიძე ტიკით. იმენა აქ უფრო ანუ ეს ვლოგიც არის და იმენა ცოტა გათვალიერებინოთ კიდევაც რა ბიჟენი. და აქაც ნაბა. და აქეთ ნახეთ. და ხალხი. ოო, რამდენი ხალხი. ოი, გადა. აი საქმე შეხედეთ. მაგარია ძალიან რა. შეგვიძლია იქით გავიდეთ? მე მგონი შეგვიძლია შეცვალა.
მოდი შევიდეთ აკაც. და ნახოთ ერთი. ესენი აგენტები არიან ახლა. ვაზე ხართ. Просто ერთი ის დეხავს საძმო. რომ იმენა სასახლეში არ შეგვიძლია შესვლა რა, არა გვაქვს დრო. მაგრამ იმენა შიგნით ქალაქს ხომ მაინც გათარიელებინებთ მეგობრებო. ძალიან ახლა ისე სწრაფად დამაშვრები რა. დრო დამრჩეს. რო განახოთ ყველაფერი აბსოლუტურად რაც კი შეიძლება და რის დროც მექნება. თორე გამოაცხადებენ, გახდა 6 საათი, დატოვეთ ქალაქი. გინაგინო უნდა დატოვე გახვით. აა. ოპა, ისაც კარები ღია. ესა შეგვიძლია შესვლა? ვეცე გადაგახედოთ ერთ აქეთან განახოთ. იქ თუ ახლა არ ამოწმებენ ბილეთებს შეიძლება ცოტა შესვლა. არა, არ შედის. ნახეთ. ნახეთ როგორ ჩასაკეთ. ძალიან მაგარი. ნახეთ. ერთი აგარი რომ ვერ შევარ სასახლეში რა, ეგეთო. ირაკლი. და ნახეთ მეგობრებო, შემოვედით აქ. ძალიან, ძალიან მაგარია. მაგრამ ასვლა შეგვიძლია, ნეტა? წამოვაცხოთ ასვლა. რა ხდება? აქ დაკეტილია კარი. ანუ წამოვაცხოთ ასვლა. თუ გამოგვაგდეს, ხო გამოგვაგდეს, თუ არა დავაკეთე. მიდი არ ამდარი ქევა მაგრამ გვარდია მე თუ შემიები. არა შეიძლება, შეიძლება. ამოვედით. ამოვედით ზუსტად. გორია. ზუსტად. ძალიან მაგარი. აი, აკაც კარებია ვერცა. შეიძლება რა შეშლა რამე. არ შეიძლება კაცის. კაცის არ შეიძლება ასე. ეგეთ ვანჩი რა. ნაის. ნაის. და გადმოვიდეთ მეგობრებო, მეგობრებო ხარეს. და ნახეთ, აკაც რა ლამაზია ქაობა. ეხლა უბრალოდ რა ხდება, იცი? წამიწამზე დაიძახებენ, რომ დავაი დაიცალა ეხლაო. გადიტყვილაო რა და ძალიან სტრაფად მინდა რომ გადავიღო და მოვას რა მას შეხედით. შეხედა რა სილამაზ. ხედავთ. წავშევე მე გამოვლისას გადავიღე სურათს აქ. ოპა. ოპა. ატო. აი შუქრო უკანა მხარე. ლაბირინთი, იმინე ლაბირინთაძეები ვარ თირაკი. შეხედეთ. ვაში გინდ ნახე? ო, ლალა, my friend. შეხედეთ. რა გადაურა ლამაზი. ლალა, ლალა, ლალა. რამ პომ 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 პომ. იკა. რა კომენტარს გააკეთე შენამასთან დაკავშირებით, იკუშ. ნო კომენტი შეიძლება. არა ხო? ძალიან მაგრა. აი ძალიან მაგრა თუ ვიაზმაო. ისტორიული ის არის. ნახე, კაცრა მოგარი. აი ძალიან მაგრა თუ ვიაზმაო. შეხედეთ. ეხლა მეგობრებო. იმენა. დიდბოდიც გიხდით, რომ აი ძალიან სწრაფად გათარიელებინებთ, იმიტომ რომ მე რა ზუსტად გადაღებას ვეღარ მოვასწრებთ. და დროც აღარა გვაქვს, ამიტომ აქ თუ წამოხვალ ერთი ჩათვალეთ 5 საათი მაინც უნდა გქონდეს მინიმუმ. თუ აი მინა კარგად დაათვარიელო, რასაც ხო აი მართლა ჯიგურულად რომ დაათვარიელო. ესე ჩვენ რომ შემოვედით, 2 საათი გქონდა რა, მეტი კი არა. ოდაი მინა ძალიან სირბილით მოგუწია სიარული. ეს რა არის აქ? ჰა? ერთსა მიგუშ? აქ შესაძლებელია რა. ამაში ხი, აქ მოდიკა. შეხედეთ როგორ ალამაზია ბიჭო გوار გადა. ნახე,
აი აქ ახლა ცოლის მოყვანა ვისაც გინდათ მეგობრებო ქორწილი შეგიძლია აი გადაიხადოთ. აი იქ დაბლეთად გები თქვენ. და ქوارდებით ესეთი პონტი და შეხვართ. ანუ ხო ხდებით რა, რასაც გეუბნები. რასაც გეუბნები, ხო ხდებით ახლა თქვენც. ნახე. და გამოვედით მეგობრებო მეორე მხარეს. ესე იგი მე ნახევრის ნახევრის ნახევარს არ დაგათვალიერებინეთ რაც არის აქ. და ბევრი ისეთ ადგილებზე შევედი, სადაც არ უნდა შევსულიყავი. არ მქონდა უფლება, მაგრამ არ შემომოწმეს. მაგრამ ზოგი ადგილები იყო, ტობა უკვე ძალიან მაგარი. სადაც იმენა ბილეთებს ითხოვდნენ. ძალიან ბევრი ჩინელი იმენა. ოპა, აქ არ შეგვიძლია მაგერთა შესვლა, როგორც ხედავთ. და ამის ზემოთ კიდე არის შენობები, მაგრამ იქ აღარ მგონია დრო და გქონდეს იმის რაუდით. ამოხეთ, ნახოთ აღარ ერთი. ის შევიჭრიტინეთ ერთი და არ შეგვიძლია შესვლა, თუ შეგვიძლია. ერთი წამით. შეგვიძლია, აუ ის ქალი დგა იქ, თუ რადიჟენია. მოიცად, ნუ. ჯერ პროსტა ერთი დავზვერავ რადიჟენია. ამოწმებს ხალხს თუ არა მოწმებს და თუ ამოწმებს არ შევა და თუ არ ამოწმებს შევა. აი ესე. ოკეი, ნახე რამდენი მშედია. ერთი სიტყვით მეგობრებო, დღეს ამით დავასრულებთ ამ ვლოგს. თუ მოგეწონებათ, აუცილებლად და ლაიქეთ და თუ ძალიან ძალიან ბევრი ლაიქები ექნება, იმდენდო გამაოცეთ. ბაზარი არა. გიორგი მოკლეთ მეგობრო, ექსკურსია გაგიწიათ რა, დაგატარებინათ ყველაფერი აბსოლუტურად. ერთი სიტყვით მეგობრებო, არ დაგეძაროთ და ლაიქება. ერთი ცუდი პონტი ის არის, რომ დრო აღარ გქონდა, რომ ყველაფერი დამეთვალიერებინა აბსოლუტურად თქვენთვის და მე დამეთვალიერებინა, დრო არისო ამის. რა ძალიან ცუდია. შეხედეთ რა ხედებია და ამ ყველაფერს შეხედეთ მეგობრებო. ბაზარი არა. აუცილებლად კომენტარებში დაწერეთ როგორ მოგეწონათ და რა ვიცი, ვეცდები რომ მომავალშიც გამოვა ვლოგები ბიჭები აუცილებლად. კი, ვეცდები რომ მე კიდე შემოგთავაზოთ კაი-კაი ვლოგები. აბა თქვენიც ბიჭები. კარგად იყავით. ერთი გული იმაზე მწდება რომ თლიანად ვერ დავათვალიერე. მე მგონი დავათ 40% დავათვალიერე ალბათ რაც დასწრებია. ყველაფერი იქნება თმა უნდა. მაგრამ დრო არისო. ასე რომ დიდ ბოდიზ გიხდით რომ ძალიან სტრაფი ვლოგი გამოვიდა, ძალიან სტრაფი ვიდეო გამოვიდა, ასე რომ თქვა ძალიან სტრაფად გიჩვენებით კადრებს რომ დროში ჩავტეულიყავი. მაგრამ რა ვიცი, იმედია მოგეწონებათ. ეს იყო რაც იყო მეგობრებო. კარგად იყავით და შევხვდებით მომავალ ვიდეოში. დროებით. ჩაო, ირაკლი, მოდი შეძაიმშვიდობე. დროებით, ბიჭები. ბაი ბაი. ახერ რამდენი ხალხი მოვიდა? მერთო, ჩემო, თავი ჟურნალისტი მგონია.